ფაქტიურად ჩვენი ექსპორტის თითქმის ნახევარს ასე ვთქვათ განაპირობებს. აქედან გამომდინარე ნებისმიერი მცირე ცვლილება საერთაშორისო ბაზარზე, თუნდაც აი ნედლეულის ფასის მცირე შემცირებაც კი იწვევს ჩვენი ექსპორტის საგრძნობ შემცირებას, ან ზრდას, ანუ დიდი გავლენა აქვს ჩვენს ექსპორტზე, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ წილი ამ პროდუქციის არის ძალიან დიდი. Რაც შეეხება სპილენძის მადნებს, ანუ ძირითადად რაც თქვენ აღნიშნეთ, ანუ ეს დინამიკა ზრდის და შემცირების არის ძირითადად კვლავ ამ სპილენძის მადნების დინამიკით გამოწვეული. მე ასევე გავაანალიზე, მაინტერესებდა თქვა, რა მდგომარეობა იყო სასმელების კუთხით და და ვნახეთ, რომ ევროკავშირში შემცირებულია ღვინის ექსპორტი დაახლოებით 12.4%-ით და ძირითადი ნაწილი მოდის რუსეთზე, რაც ასევე პრობლემაა წლების განმავლობაში. დიახ, თუმცა აღნიშნავს, რომ მთლიანად სასმელების დარგი რომ ავიღოთ, მხოლოდ 2%-იანი კლება არის ევროკავშირის მიმართულებით. და ზრდა თვითონ ექსპორტის გადანაწილების ხარჯზე დიდად არ არის. არის ზრდა უფრო, ანუ ამ ექსპორტის სასმელების ექსპორტის ზრდა ალკოჰოლს და არალკოჰოლურს ერთად გულისხმობ. არის უფრო მოთხოვნის ხარჯზე დსთ-ს ქვეყნებში და მეტწილად რუსეთში. აქ მინდოდა ხგუშინაც გავაკეთე ეს შედარების გაკეთება, რომ დსთ-ს ქვეყნებში და ნუ კონკრეტულად რა თქმა უნდა რუსეთში ძალიან არასტაბილურია მოთხოვნა, შეიძლება მკვეთრად გაიზარდოს და მკვეთრად შემცირდეს თვითონ თქვენდე, მაგრამ მიუხედავად ამისა ევროკავშირში ასეთი რყევები არ გვაქვს. ანუ ვინ შევიდა და დამკვიდრდა ევროკავშირის ბაზარზე, ძალიან დიდი სხვაობით არ გამოირჩევა ეს ბაზარი და მიუხედავად იმისა, რომ საგრძნობლად შემცირდა მსყიდველმარიანობა ზოგადად დასავლეთით ომის ფონზე, მაინც არის სტაბილური, ასე ვთქვათ, იმპორტი
და არ არის რაღაცა რადიკალური ცვლილებები ამ ბაზარზე. ხოლო მეორე მხარეს შესაძლებელია ერთ დღეში მიღებულმა პოლიტიკურმა გადაწყვეტილებამ მთლიანად ჩამოშალოს და დაანგრიოს მთელი ინდუსტრია. ხო, ეს ერთ მთავარი გამოწვევა, რომელზეც სულ საუბრობ, თუმცა მიუხედავად ამისა, ბიზნესი მაინც ირჩევს უფრო მარტივ ბაზარს და არ მუშაობს უფრო მეტად ევროკავშირის ბაზარზე. თუმცა ერთ-ერთი საინტერესო ასევე რაც იყო გუშინდელ სტატისტიკაში არის მთავარი ჩამონათვალი მთავარი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნები, სადაც ჩინეთი ჩაანაცვლა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, ესეც ალბათ მნიშვნელოვანი ცვლილება რაც აქამდე არ იყო. დიახ, ესე არის, თუმცა კვლავ ვიმეორებ, რომ სულ რაღაც ორ პროდუქტზე ვსაუბრობთ ჯამში, რაც გვაზრებ მთლიან სტატისტიკას და ძალიან რთულია, რომ რაღაც ან დამამშვიდებელი, ან საგანგაშო პროგნოზები, ასე ვთქვათ, გავაკეთოთ იქიდან გამომდინარე, რომ ანუ ერთი კომპანია არის ფაქტიურად ამ შემთხვევაში, რომელიც ანუ მისი მენეჯმენტის და სტრატეგიის და ექსპორტის დივერსიფიცირების, ასე თქვა, სტრატეგიის შედეგი შეიძლება იყოს საქართველოს ექსპორტის, რა ვიცი, 20-30% და მეტი და მოგცეს ანუ მთლიანი სურათი. ხა რაღაცა კუთხით ეს შეიძლება იყოს თქვა, დივერსიფიცირება არ არის შესაბამისი, ხო, პროდუქციის და თქვა, არის უარყოფითი მომენტი, მაგრამ მეორე მხრივ ის, რომ ერთი კომპანია არის, რომელიც თქვა, ამ ხელა სტატისტიკის ცვლილებას იწვევს, უფრო მარტივია მასთან თქვა მოლაპარაკება, ხელშეწყობა და რაღაცა გარკვეული სტრატეგიის დასახვა, რომ სახელმწიფო ანუ მეტად უფრო დაინტერესდეს ამ კუთხით და მეტი აქცენტი გააკეთოს რისკების დაცვაზე, ხო, რომ არ მოხდეს ამხელარყევები თვითონ ექსპორტის კონიუნქტურაში. მეორე ყველაზე მნიშვნელოვანი, როგორც აღნიშნია, არის სასმელების ექსპორტი. აქ ბევრად უფრო რთულად არის საქმე, იმიტომ რომ ასობით კომპანია არის ჩართული და ძალიან დიდი რაოდენობის ადამიანები არიან დასაქმებული ამ დარგში, საქართველოში, და ეს დარგი ასევე ამუშავებს სოფლის მეურნეობის ძალიან ბევრ სექტორს. აქედან გამომდინარე, დივერსიფიცირება აქეთ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გამოიწვევს კატასტროფულ შედეგებს, თუ ჩამოიშლება, ვთქვათ, აღმოსავლეთის ბაზარი და ჩრდილოეთის ბაზარი მათ შორის. და მოხდება, ანუ ეს რეალურად ჯაჭვური რეაქცია ექნება კონკრეტულად ოჯახებზე, მცირე, ასე ვთქვათ, ჩამოვა, ეს ეფექტი ჩამოვა ბევრად უფრო ქვემოთ, ვიდრე ვთქვათ სპილენძის და აზოტის ექსპორტის შედეგები შეიძლება იყოს. აი, ჩვენი უფრო მეტი, ასე ვთქვათ, განცდები ამ კუთხით არის, აი, ვინაიდან ძალიან ბევრი მცირე და საშუალო კომპანია არის სწორედ ამ სექტორებში დასაქმებული. რა შეიძლება იყოს აქ გამოსავალი, რა მიმართულებით შეიძლება იმუშაოს მათ შორის ბიზნესმა, სახელმწიფო, მაგრამ ვიცით, რომ ეს რისკები იყოს მინიმალური და რა ტიპის საქონელს აქვს უფრო მეტი პოტენციალი ამ შემთხვევაში, რომელიც შეიძლება რომ უფრო ევროკავშირის ბაზრის მიმართულებით გავიტანოთ. ძირითადად, ანუ გამოსავალი ისევ და ისევ დივერსიფიცირებაა და არ შეიძლება რომ კომპანიას ნებისმიერს ჰქონდეს 20-30%-ზე მეტი კონცენტრირებული ერთ ბაზარზე ან ერთი მიმართულებით, ხო? გამოსავალი იმაში მდგომარეობს, რომ რაც შეიძლება მეტი ინტელექტუალური რესურსი ჩაიდოს ჩვენ პროდუქციაში, ანუ გავხდეთ ბრენდული პროდუქციის მწარმოებლები საზღვარგარე და არა ნედლეულის მხოლოდ და რომელიც, ანუ რომლის ფასად ჩვენ ფაქტურად ვერ ვაკონტროლებთ, ხო? ბრენდის ფასი ბევრად უფრო მყარია, სტაბილურია, იმიტომ რომ მას უკვე მოპოვებული აქვს პოპულარიზაცია და ანუ არ ხდება ესე მარტივად მასზე ზემოქმედება. ხოლო ნედლეულის ფასს ჩვენ ვერ, ასე ვთქვათ, ვერ ვაკონტროლებთ, იმიტომ რომ საქართველოს არ აქვს სერიოზული წილი ექსპორტში, მსოფლიოს ექსპორტში, ინდონეზია რო რაიმე პროდუქციაზე ფასი გააკონტროლოს. აქედან გამომდინარე, მთელი ჩვენი სტრატეგია უნდა მიმართული იყოს რაც შეიძლება მაღალღირებულებიანი ბრენდული პროდუქციის ექსპორტზე, იქნება ეს ღვინო, წყალი თუ ტანისი. და ამ შემთხვევაში მიზეზი არის ის, რომ ბრენდული პროდუქცია არ გვაქვს, არის ამის მიზეზი ის, რომ უბრალოდ ქართულ მეწარმეებს არ აქვს შესაბამისი ფინანსური რესურსი, არ აქვს мотиваცია, არ აქვს შესაბამისი განათლება, თუ სურვილი და ურჩევნია თუ უფრო მარტივ ბაზარზე ხდებოდეს გასვლა. რა არის მთავარი მიზეზი ამ ყველაფრის, რადგან წლების განმავლობაში ვსაუბრობთ, რომ ჩვენ გვჭირდება ნიშური პროდუქცია, რომელიც დაიკავებს თავის ადგილს ევროკავშირის ბაზარზე და ვერ ვახცევთ ამ ყველაფერს?
ბრენდული პროდუქციის და ბრენდების რაოდენობა ზოგადად წლიდან წლამდე იზრდება, ჩვენ ვუყურებთ არის ამ თუმცა არა საკმარისად არა ისე როგორც მინდა. ფინანსების წვდომა გაიზარდა რეალურად საწარმოებზე და არის ბრენდული პროდუქცია, მაგრამ ბრენდული პროდუქციის გაყიდვა ბევრად უფრო რთულია ვიდრე წიაღისეულის გაყიდვა. ხო, ამას სჭირდება ძალიან დიდი თანხები პოპულარიზაციაში, არა მარტო კონკრეტულად ბრენდის, არამედ ქვეყნის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩვენი პროდუქტი მიბმულია ქვეყნის პოპულარიზაციაზე და გეოგრაფიულ ლოკაციაზე. ხა იგივე მაგალითად გეოგრაფიულ აღნიშნებზე, ხო, როგორიც არის ღვინო და ანუ სასმელის ძირითადი ნაწილი მაინც არის, როგორც საქართველო უნდა დაპოზიციონირდეს იმისთვის, რომ გაიყიდოს ის და ესეთი დარგებია. რა შეეხება თქვა სხვა ბრენდებს, მაგალითად ტანისამოსის ბრენდი იქნება ეს თუ სხვადასხვა მსუბუქი მრეწველობის პროდუქციის, აქ ბევრად უფრო ფიქრობ მარტივია პოპულარიზაცია, იქიდან გამომდინარე, რომ უნდა მოხდეს პოპულარიზაცია კონკრეტულ ამ პროდუქციის და კონკრეტულ სეგმენტზე. აქ უკვე საჭიროა სერიოზული სტრატეგიული კვლევების განხორციელება და მიზანმიმართული პოპულარიზაცია იმ სტრატეგიულ ბაზარზე, სადაც ამ ბრენდებს ექნება გასავალი. მადლობა. დაასრულეთ უგნებავს და დაგემშვიდობებით. დიახ, არა, უბრალოდ ანუ მოკლედ მინდოდა შემეჯამებინა, რომ სანამ ჩვენი პროდუქციის, ასე ვთქვათ, განვითარება არ იქნება ექსპორტის სტრატეგიის შესაბამისი და არ მოხდება შესაბამისი დივერსიფიცირება, მუდმივად გვექნება მაღალი რყევები და უარყოფითი შედეგები შესაბამისად ჩვენს ეკონომიკაზე. მადლობა გვენცა მელაძეს, ექსპორტის განვითარების ასოციაციის ხელმძღვანელი, პასუხობდა საქმიანი დილის კითხვებს.